ეხა უცბად გეტყვით რა, ჩემი არხის მაყურებელები ძალიან დიდ ნაწილს არხი არ აქვს გამოწერი და გეხვეწებით შემომცილოთ ეს რიცხვები, მადლობა წინასწარ. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ლევან ორაკიძე და დღეს ჩვენ გვექნება Brawl Stars-ი. სანამ ვიდეო დაიწყება, არ დაგოწყეთ, დალაიქოთ ვიდეო, გამოიწოთ არხი და გააქტიუროთ ზარისხება კი. ახლა კი დავიწყოთ. ეს თამაში ძალიან დიდი ხანი არ მითამაშია, ალბათ ხედავთ რამდენი რევარდი მაქვს. უბრალოდ ძალიან დიდი ხანია არ შემოსულ ვარ და მოდი თქვენთან ერთად შემოვიდეთ და რაღაცები ვნახოთ. რა და როგორ იქნება. მოდი პირველში Brawl Pass-ის სეზონის რევორდები ავიღოთ. ხო, ეხლა სანამ ვიდეო დაიწყებოდა, ეხლა ავიღე საკურა სპაიკის სკინი, რაღაცა სპრეები. კიდე დამიდო კარლის სკინი. პოე. თამაში საერთოდ დავიწყებული მაქვს, რადგან ძალიან დიდი ხანია ახლა შემოსულ ვარ. კარლისა ჯანდაბაში. აი ეს სკინი დავაგდე და დღეს ჩვენ გვექნება ამ სკინებით თამაში რა. მოდი პირველ რიგში დავუწყოთ კარლით. შევარდეთ კარლით. ეგრევე 2-2-ზე ნოკაუტი. აქ ავიღოთ აბა. აქ მოგზას თარდოფი ეპიკი ეგრევე. ეპიკის თარდოფი აბა ნახოთ რა დავაგებ და სპრეი ბაზის. და წავედით აბა ვნახოთ რა იქნება. ძალიან დიდი ხანი აღარ მითამაშია კი ერთხელ გეუბნებით. აბა ვნახოთ თუ მახსოვს თამაში საერთოდ. თქვენ არ დაგავჭერთ დალაიქოთ ვიდეო, გამოწვეთ ახე და გააქტიუროთ ზარისხება კი. ასევე დააფოლოვოთ ჩემი TikTok-ი. აუცილებლად. ასევე დააფოლოვოთ ჩემი TikTok-ი, ხო ეს მაწერია ეხლა გამოჩნდება. აქ აბა ვნახოთ. თუ მოვგებ ჯანეს და ეგ არის მართალია ბოტები არიან, მაგრამ მაინც კაია მოგება. პირველი რაუნდი ჩვენია. აქ ვნახოთ. მე მგონი ჩემი ტიმეიტის ბოტია. აქ ჯანეტი მოვკალით ჩვენი სუპერის გამოყენებით ალბათ და ჩვენი ტიმეიტი ისევ მოკვდა, ნაის. შეურაშოთ გრიფს და ადვილად მოვკლათ. ეხლა მე არ მოვკლას ამან. ეგრევე დავუშვათ. ეგ არის მოვიგეთ ბაჩი. მოვკალე. 4 კილი მქონდა თამაში და მოდი ერთი ხელი ეპიკი. მისიკის თარდოფი აბა ბრავლერია. ივი ბიჭო! ივი! ეხლა დავები? დღეს ივითაც აუცილებლად ვითამაშებ მეგობრებო. ხა დავ ივი გადავაგდე ბიჭო. აი წამოგავაგზავნოთ ჩვენ თამაში ეხა ჩვენი. აი ეხა სხვა გეიმ მოდი ვნახოთ, ახალი გეიმ მოდებით დავტესტოთ. ეს ვიდეო იქნება ახალი აპდეიტის დატესტვის, ასე ვთქვათ, 2-2-ზე მოდების და ახალი სკინების და ახალი ბრაულერისაც. ესე რომ ვთქვა. ასევე გამოკითხვაში ხმა მიეცი შემდეგი ვიდეო რა იქნება ფუტბოლი Brawl Stars-ში თუ Roblox-ი გადადით კომიუნიტიში და იქ შეგიძლიათ მიცეთ ხმა. აუცილებლად გაუთვალისწინებთ თქვენ თხოვნას. ასევე შეგიძლიათ ამ ვიდეოს კომენტარებში დაწეროთ რა გადავიღო შემდეგი. რა მოყვით, რომ ჩვენიან თუ ჩააგდებს. ეგ არის ვიღებთ. წავიდა სუპერი, შევარდეთ. ერთი კილი ავიღეთ, ეს უნდა შევავდოთ. ვისროლეთ. რა? ჩემ ბრალი იყო რა დებილობა გავაკეთე. ეგ არის მოკვდა. სუპერით უნდა ისროლო სამიანი. ეგ არის ჩავარდა და მოვიგეთ ეს მატჩი. მოდი ახლა გადავედით საკურა სპაიკზე. ეს არის სატესტო ვიდეო, თუ მოგეწონებათ Brawl Stars-ი, კიდე გავაგრძელებ. ხო, ასევე კიდე გავაგრძელებ. ეს ვიდეო სანამ არა 8 ლაიქზე შემდეგი ვიდეო არ დაიდება. არა, 8 ცოტა. სანამ არა 10 ლაიქზე სხვა ვიდეო არ დაიდება. მოდი ახლა ჩვენი საკურა სპაიკით ვითამაშოთ. მოდი ამჯერად შევიდეთ. ხო, რაც შეეხება კარლის სკინს, საკმაოდ კაი სკინია, ლამაზია, რაუბოლი არ დუოში და წავედით. აბა დუოზე ვნახოთ სპაიკით რას ვიზავთ. საკურა სპაიკის სკინი ჩემი ფავორიტი სკინია ალბათ თამაში ერთ-ერთი. ეხლა რო დავაგდე ძალიან გამიხარდა. ეხლა მე ვცდილობ გავიღო. ძალიან ლამაზი გასხვევის ეფექტი აქვს ეს სკინი, ალბათ ყველა ვიცით, მაგრამ ყვავილები უფრო ისვის. ანუ პინი არ მაქვს. ავხსნათ ავიღო პავერქიუბები. ო, აქ ლოლა, ეს ლოლა თუ არ ვცდები. აი კიტი და ქრო არიან. დავუშვათ აქ. არა, აქ რომ გამარტო შხამი მაქვს. ჩემიანი მოკლეს, თხოვ რა. არა, წავაგეთ. წამოკიდე ერთი ხელი, ახლა მოდი game mode-ი შევცვალოთ. წავიდეთ. მოდი დუელებში წავღმოთ. საკურა სპაიკი. აქ კარლი. სკინი. ეს. მე გაგივი. და ესე გამოვა 3-2 სტატისტიკა. გარეთ ვიღაცა თვალი კაცი მიმღერია და იმედია თქვენ არ გაწუხებთ, იქ და არ ისმის ვიდეოში. სად არის ბიჭო? შენი კემპერი! აუ, არ მევასებიან ეს კემპერები რა. ბაზე. ახლა მომახტება გამაშიშებს და მომიკლავს რა. მიდაკ. დავაი, ახლა ივითვართ და ვნახოთ. ვინც არის ნუ ყველა გეცნებათ, მაგრამ ის შეუძლია წყალდასწავლო და ძალიან მაგარი. კემპერო სუპერია. ძალიან ცუდია. არ ქონია. მან გამოიყენა. ჩვენი სუპერი ავავსე. ჩავუღოთ. არა, წავაგეთ. კაი, მოდი აბა ივიჩევათ სოლოში და დიდი ალბათობით ბოტები იქნებიან და ესე მაინც მოვიღოთ. ჩვენი ივი სად არის? წავედით სოლოს. ნიკო ბურღის. წავედით. დიდი ალბათობით ბოტები იქნებიან უმეტესობა და არიან კიდეც. ასევე შემდეგი ვიდეო თუ გინდათ იყოს ჩემ მინი აკაუნტებზე, ეგეც დააკომენტარე და მინი აკაუნტამდე რაც მაქვს დაგროვილი ყველაფერს გავხსნი ერთად. და მაგაზე კიდე ცალკე ვიდეოს გავაკეთებ. ასევე თუ გინდათ რამე დაგემოვნება, ეგეც დამიწერეთ. მე გადავიღებ აუცილებლად. ეს იქნება დიდი ალბათობით ბოლო ხელი ამ მატჩში. უბრალოდ ამ ვიდეოში თუ არ მოკვდი ახლა. ეგ არის მოკლედ სამი კაცი დარჩა უკვე. უკვე ორი. და ცოტა პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ არა უშავს. სატო კაი ვიდეოა წესით. სად არის ბიჭო ეს ერთი კაცი? სუპერი დაშვება მაინც ვერ გავიგე. აი რაღაცა გამოვარდეს ხო? აბა გავუყვართ. გვაპოვნებს. ვიპოვეთ ჩვენი ჯიგარი ფრენკი. ფრენკმა სუპერი თუ აუსო მე ვარ ცუდუებში. და მოვიგეთ ეს ხელი. მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგავჭერთ და ლაიქოთ ვიდეო, გამოეწოდოთ რახი და შევხვდებით შემდეგში. Peace.